გამარჯობა, მოგესალმებით, მოგესალმებით ტელემაყურებელს. ბატონო სოსო, როგორ ფიქრობთ, რას ნიშნავს ის ფაქტი, რომ უკვე ტელევიზიის წინ და პირდაპირ თქვენს წინ ადამიანი შიმშილობს გამოხატვის, ესე ვთქვათ, პროტესტის უკიდურეს ფორმას მიმართავს და 4 დღის განმავლობაში ითხოვს მრჩეველთა საბჭოსგან დირექტორის გადაყენებას. როგორ შეაფასებთ ამ ფაქტს? ჩვენ გისმენთ. კი ბატონო, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ჩვენ აუცილებლად მოვლენები უნდა დავინახოთ უფრო ფართო მასშტაბში. დავიწყოთ იქედან, რომ რა პირობებში დაინიშნა გიორგი კოხრეძე აჭარის ტელევიზიის ხელმძღვანელად. რა ხდებოდა იქამდე? იქამდე ჩვენ თუ გავეცნობით, იყო ძალიან ბევრი, ადგილი ჰქონდა ძალიან ბევრ კანონ დარღვევას, რომელთა დიდი ნაწილი შეიძლება მოიძიოთ ჩვენ აჭარის ტელევიზიის ვებგვერდზე და რომელიც გახდა წინა დირექტორის სტათია კაპანაძის იმპიჩმენტის საფუძველი. ფაქტობრივად ეს სისტემური კანონ დარღვევები, რომელიც ახალ დირექტორს დახვდა, კავხრეძის დანიშნით აჭარის ტელევიზიაში დაინიშნა ფაქტობრივად დირექტორად კანონი და დაიწყო კანონის აღსრულება. ჩვენ შევეთა საბჭოს წევრები ძალიან ყურადღებით ვადევნებთ თვალყურს კანონის აღსრულებას და ფაქტობრივად ის თუ ვინმე სულს ბუნებრივია ეს მათინება, რომ ის კანონ დარღვევები, რომელსაც ადრე ჰქონდა ადგილი, ის არ იყოს გამომჟღავნებული, მიიჩქმალოს, შეუძლიათ პროტესტი გამოხატონ, დააფიქსირონ თავისი აზრი, თუმცა ბატონო სოსო, წინა დარღვევებთან დაკავშირებით, რასაც თქვენ საუბრობთ, ეს საქმეები უკვე სასამართლოში არის წარდგენილი, განხილვას ველოდება, თუმცა ასეთი სხდომა ჯერ არ დანიშნა, ჩვენ უნდა დაველოდოთ ბუნებრივია სასამართლოს გადაწყვეტილებას. თუმცა დღეს რა გარემოებაც გვაქვს, არის ის ფაქტი, რომ მეოთხე დღეა უკვე არის. ეს იგივე გარემოება გვაქვს, იგივე გრძელდება სისტემური, აი სწორედ ეგ მინდოდა მე გამემიჯნა. რა თუ ვინმე საინტერესებს დირექტორმა დააფიქსირა უკვე საძირო მაუწყებლის კარი ღიაა, რომ გაეცნოს ყველა იმ დოკუმენტს, რომელიც საფუძველზეც ხდება დღევანდელი მენეჯმენტის გადაწყვეტილებები. და ამის მიხედვით, ესე იგი, ინფორმაციის ნაკლებობა აღარ იქნება და ყველა თავის დასწრას გააკეთებს. ხოლო თუ გარკვეული პიროვნებებს თუ ეს არ აინტერესებს და მათ ინტერესის სფეროში არის სხვა რამ, ხო ეს უკვე მაუწყებლის საქმე აღარ არის. რა კანონ დარღვევებზე მაქვს ახლა მე ლაპარაკი? როცა დიახ. როგორ ფიქრობთ, იმის მიუხედავად მაუწყებლის დირექტორი გადადგება თუ არა? როდესაც სამოქალაქო აქტივისტი ადამიანი პროტესტის უკიდურეს ფორმას, შიმშილობას მიმართავს, ეს კონკრეტულად მედია გარემოზე რას გვეუბნება და რაზე მეტყველებს? დირექტორი არავითარ შემთხვევაში არ გადადგება, მე ამის საფუძველს ვერხედავ პირიქით. იმპიჩმენტის თემა კი არა, მადლობა სათქმელი დღევანდელი დირექტორისთვის იმის გამო, რომ კანონი მოიყვანა აღსრულებაში. არ შეიძლება, დაუშვებელია, მაუწყებელი დაუშვათ, ემყარებოდეს საქმის გარჩევებს, შენ რატო იკავებ ამ სკამს, არ შეიძლება ემყარებოდეს ბიუჯეტის გვერდით ავლით ფულის დარიგებას, არ შეიძლება კანონის დარღვევით მზემდგომს ან პარალელურ სტრუქტურებს დოკუმენტურად გამყარებული ქონდეთ საინფორმაციო სამსახურში შეჭრის უფლება. ეს ყველაფერი ეტაპობრივად სწორდება, ბევრი დოკუმენტი დევს ვებგვერდზე, ბევრიც აუდიტის დასკვნის მერე დაიდება და ჩვენ ყველანი ერთად დაინტერესებული, ვინც ეს დოკუმენტებს უნდა გავეცნოს, სხვანაირად ვერ მიხვდებით, დავინახავთ, რომ ესე იგი კოხრეძის დანიშნვის შემდეგ დაიწყო კანონის აღსრულება და დაიწყო ჭეშმარიტი სიტყვის თავისუფლება. დიახ, ბატონო სოსო, ბატონო სოსო, აი თქვენ კონკრეტულად კონკრეტულ ფაქტებზე მოკლედ საუბრობდით, რომ დარღვევების შესახებ, რომელიც ასევე კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ არაერთი საკითხი უკვე სასამართლოში არის და ჩვენს ველოდებით, როდის გაირკვევა ეს ამბები და სასამართლო გადაწყვეტს რიგ გარემოებებთან დაკავშირებით? ბატონო, არის ისეთ საკითხები, რომელსაც სასამართლო აინტერესებს თვითონ დოკუმენტებში შეფასება. აუცილებელია, ვალდებული, რომ ეს გააკეთოს. ბატონო სოსო, ჩვენ ვამბობთ შესაძლებლად ისეთ საკითხებში, რომ გულისხმობს ჟურნალისტების, რედაქტორების წამყვანების პოზიციებთან დაკავშირებით, რაც ახლო წარსულში ვიხილეთ. ეს შეიძლება იყოს სამსახურიდან გაშვება, ეს იქნება პირობითად დაქვეითება არარსებულ ბიუროში ამ ადამიანების, ამ ადამიანის კონკრეტულ ადამიანის საუბარი გაშვება, აი ამ ფილამს გაშვიდან, აი როგორ უკვე შემიძლია, მე შემიძლია ვიცნობ დოკუმენტებს, ის რაც არის ჩამოთვლილი, ბევრი ამბობს იმას, რომ ესე იგი თურმე სახელმწიფო ნიშნები იკვეთება და ეს დაიწყო ნატია კაპანაძის იმპიჩმენტიდან და მე ჩამოთვლიან დაანჩენ ფაქტებს. როგორც პირველი ფაქტია არასწორი, ისე მისი მომდენო ყველა ფაქტი არასწორია. ნატია კაპანაძის იმპიჩმენტი მოხდა 4 ხმით და შემდეგ ჩავარდა 5 არჩევნები
დირექტორის. ყოვლად ლოგიკოა, რომ რომელიმე პოლიტიკურ ძალა ამ ხელისუფლება აკონტროლებს და თურმე 4-5 ეს დაუჯერებელია. ანუ ის პირველი ესე იგი ამბავი, რომლითაც აგებენ ეს დომინოს პრინციპი სხვადასხვა ამბავ, ჩვენი მოწინააღმდეგეები ზუსტად თითეული მათგანი არის არგუმენტ გამოცდილი. და ემსახურება, თუ ის ემსახურება რაიმე პოლიტიკურ მიზანს, გზადამილოცნია ეს მაუწყებლის საქმე არ არის, თუ ეს ემსახურება მაუწყებლის საქმიანობის გაუმჯობესებას, მაშინ ცალხრივად კი არ უნდა გაეცნოს უნდა ინფორმაციას, არამედ დოკუმენტურად უნდა გაეცნოს. ბატონო სოზო, თქვენ ახსენეთ დომინოს პრინციპი, ახსენეთ ისე, რომ რაღაც ლოგიკის დანახვა შეუძლებელია, საინტერესოა, აი ბოლო პერიოდში ამ ადამიანები, ვინც დავასახელე, ჟურნალისტები იქნება, რედაქტორები, მათი თანამდებობიდან თქვათ სამსახურიდან გაშვება, ის იქნება სხვა პოზიციაზე გადაყვანა და ასე შემდეგ, ანუ ამაში თქვენ ლოგიკას ვერ ხედავთ. აი შეიძლება ერთ-ერთი ლოგიკა იყოს, რომ ეს ყველა ადამიანი არის პროფესიული, ალტერნატიული პროფესიული, ესე ვთქვათ, გაერთიანების წევრი. აი ამაში რაღაც ლოგიკას თქვენ ვერ ხედავთ? როგორ ხედავთ ამ კონცეფციას? შეუძლებელია, აი მაუწყებელთა ქსელის კოდექსის თანახმად მაუწყებელია პასუხისგებელი, რომ არ გააცხადოს ცილისწამება და გამოასწოროს ის ინფორმაცია, ის შეცდომა, რომელიც თუ კი ჟურნალისტი ამას არ ემორჩილება, მაშინ მაუწყებელი ვალდებულია, რომ ღონისძიებები მიიღოს. აი გიორგი კოხრეიძეს თუ არ ექნებოდა რეაქცია მსგავსი ფაქტების მიმართ, მაშინ დადგებოდა მისი იმპიჩმენტის საკითხი, მაგრამ ჰქონდა დირექტორს სწორი რეაქცია, კანონისმიერი რეაქცია ყველა ასეთი დარღვევის ფაქტის მიმართ. და ეს არის მისი კარგი მუშაობის შედეგი. როცა მრავლობით რიცხვში ვამბობთ, რომ გაშვებული იქნა ჟურნალისტები, გადაყენებული რომელი კონკრეტულად, ეს არის დასჯის უკიდურესი ფორმა სამსახურიდან გაშვება. ამ შემთხვევაში თქვენ მხოლოდ ეს ფორმა მიგაჩნიათ სამართლიანი იმ კონკრეტული საქმეების მიმართ, რომელზეც შეგძლიათ თითოეულს გაყვეთ დეტალურად? საქართველოს კანონმდებლობა განმარტავს იმ პირობებს, რა შემთხვევაში შეიძლება ადამიანისთვის გამოყენებული იყოს ეს უკიდურესი ზომა, როცა არის ეს უხეში დარღვევა და შეუძლებელია მისი გამოსწორება. ორი ადამიანია გაშვებული და ორივე შემთხვევაში ჩემი აზრით, თუმცა დანიშნეს სასამართლო იტყვის, უკიდურესი ფორმის გარდა დირექტორს სხვა გზა დარჩენილი არ ჰქონდა. ბატონო სოზო, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის.